მიიღე 10% ქეშბეკი ნებისმიერ გადახდაზე. ლიდერკანდი. მამედა და მძარცველები. ხო ბიჭო, პროსა ტელეფონზე ბევრს ვერ გებაზრები, ხო? ბიჭო, პაბექში ვარ შეჩემ, ხო, პაბექში. ბაგებში კი არა, პაბექში, ბიჭო. ხო, პაბექში ვარ, ხო, სასტამა რაღაცა საქმეზე არიან და აბჩი, გააიასემენ და ჩემთან უნდა ამოვიდნენ რა პროსა რა და ნუ ყველაფერი დესდიქში არა, მამე და არაფერი არა, სანამ პროსა ეგ არის, რომ მოტეხილში ვარ და ბაიძე ვარ ჩუმად რა. ხო, კაი, დავაი ძმას, ბოგამს, ბოგამს და ბიჭო, გოგამ კი არა, ზბოგამ, ბრატ, ზბოგამ. მიხედე რა შენ მაყურს კიდე რა, მოხედე რა არ გისმის, თო. ყურს კი არა, ყურს ბიჭო, ხო აუ იდი. ვინ არის ეს ჩემი? აუ ძაღლები ჩემი. ვასკა შემოგვიში ჩვენ ვართ. რომლები ხართ, პაროლი ბიჭო? სახესული სარკია. ა ორი შენ ახარჩ. მეორე ვინ არის? ბიჭო, კაროჩე, გეტყვი ახლა რა. ერთი მერცხლის მ***ა გაზაფხულს ვერ მოიყვანო ძმა. ე, მამე, შენ ახაც მე ვარ, ბიჭო, ვინ იქნება აბა, იმენა იქნება ხო? მამე, ბიჭო, დაგიდა შენ იგივე. მამე, ბიჭო, ძაღლები არ იყვნენ, მამე. ბიჭო, რა ძაღლები რო ყოფილიყვნენ? მე ახლა მოვიდიში, ბიჭო, ვასკა, რა თქმა უნდა, ეგეთი რაღაცა. მოიტანე, ბიჭო, და ვარი. ყველაფერია ძმა, იმენა. ვა, ვა, ჯიგნები ხარ თუ? ვა, საღო, საღო, ხედო. ეგ არის ძმა, ბიჭო. ხო ძმა. მიდი 1000-ზე დადიხი ხა შენ ძმობლად რა. თუ რაღაც თუ რაღაცა არის, იგივე ხარ ისაულება ძმაო. 1000-ზე ხარ ისედაც ვაფშე სულ. 1000-ზე ჩემ მოგონილია ძმა. შეიძლება უნდა მიპაჩუქო. დაჟე ეს ანდაზა მიპაჩება ქართველებს უკარ. რა ქვია იმას ბიჭო? 1000-ად კაცი დაფასდა 10000-ად კაცობაო. იმენა მაგარი ერიყა ძმობლად ქართველები ბიჭო. ხი თუ რაღაცა იტო იყო ეგრევე გამაგებინდა. რა თმინდა ძმა, მაგდენი ბაზარი ბიჭო. ეგრევე ცვიაძება ძმა, რა თუნდა ბიჭო, მაგდენი ბაზარი მაგარი. რაღო ძმაო თქვენ? მაგარი ბაიტი გაგიტეხია. და ვაფშე სუფთად გამოძვერითო? იასნა. ო იასნა, სუფთად გამოძვერ. ერთი ორმა ქალმა კი გამოიხედა, მაგრამ მეთქე ეს ის არ არის, რაც თქვენ გონიათ, ხოლმე ეგრევე შევიდნენ რა. ვა, საღო, საღო, დო, ძალიან მაგრობაა, დო. აიო, ბიჭო, თო იმენა ნაღდი ოქროებია, დო. შე ვეღა ამას მივაბარიეთ? ფახცმა! ფასკა! ვა, ძაღლები ჩემი. ფასკა, ბიჭო. კაროჩე, არა ბიჭო, რა ძაღლები ერთი ძამი მოიცა, კაროჩე. თიმაჭავარიანი ქვეყნიდან მიდისო რა, კაროჩე, რა. მინ თიმაჭავარიანი ბიჭო? ბიჭო, შე რა გინდა? შე ხო მითხარ, რასაც გაიგებ ეგრევე, ამოდი მითხარიო ძმა. მე თიმაჭავარიანი ქვეყნიდან მიდისო, გავიგე, ამოდი გითხარი ძმაო რა. მეცი ეგრევე და მიმახ. ბიჭო, ვინ არის თიმაჭავარიანი? ვაფშე არ მაინტერესებს ძმაო, ვინ არის? დადი რა, დადექი რა. ბიჭო, ბაზარი არ არის, არ მინდა, მაგრამ გეუბნები ძმაო. მამედამ რაც იცის, იცის და მე გითხარი ძმაო. ამოედი გითხარი, საქმის ქუჩი ჩაგაკეთე და მაგჭო კიდე. ვინ არის? ვინ გითხარი? რამე ისეთი თუ მოხდა მეთქი, ზაღლებზე მეთქი და რაღაც არ ეს ვინ არის? ვაფშე თიმაჭავარიანი ვინ ჯანდაბად ვინ არის? შენს მაგარი კაცი ხარ თიმაჭავარიანი, როგორ არის ყველაზე პოპულარული ქართველი გოგოა დღეს რა? რავი ძმა, 30 წელი სროგზე ვარ, მე რო დამიჭირეს ირმა სოხაძე იყო ყველაზე პოპულარული და რავიტო. ეუ კაროჩე რა. კაროჩე, ონო. აი, რაღაც უნდა დაგაბარო რა, ბრატ რა. კაროჩე, ციხეზე მინდა რომ ამანდა შეუგზავნო ტელეფონი რა. პატარა ტელეფონი ხემა თხელი რა და ხო შეუგზავნე, არის მაგის საშუალება რომ იმის გავატანო და შეუტანო კამანა. ზომა პრობლემა არ არის, ძმა უმე ტიპი მყავს, უკანალი შეიტანს, პრობლემა არ არის. ო, უკანალი. უეჭველი იცი? უეჭველი ვიცი, დაჟე შენ პლატოელი ბეჟანა ხო იცი? ხო. მაგან გამოიყვანო საბოდაზე რა უკანალით. რას აბუდო? მაშინ ძმობას გაფიცე? უბნები ძმო. პლაზმური მინდა რომ შევაგზავნო რა და შეუტანს ხო თავის მო გამკეთებელია რა პრობლემა. შოუს ბაზარი არ არის. მოდი, მოდი, ქალბატონო, რა პრობლემაა? იმენა სერიოზული. ყველაფერი, მოდი, მოდი. ქალბატონო, ნახე იმენა სერიოზული. ბიჭებმა მოიპარეს ამ წამს, იმენა ამ წამს. აი ნახე სერიოზული ძეთქვია. ეს შეხედი იმენა ძალიან მაგარი. პირველი შენ გითხარი რომ რამე ისეთი პონტი არის, მაგრამ მე დაიტაცები, გავის და ერთი ამბები ბიჭო. აქ შენ ბიჭო, შენ ახი რა შე? რა მოპარული, შეჭემა დაგვიჭი, რა მოპარული, შენ ასე ხარ ბიჭო, რა მოპარული? რა გინდა ბიჭო, ნახე რა სათნო სახეა, გამა და უნდა ჩაგუშავ, წიგი ძმაო, რა გინდა შენ? აი გამოდი ნახე. მოგზოთ ხალბატონო. მე ძალიან მომწონს. ჩემი მეუღლის არის პროსა და უყიდით რა, ეხა გვიჭვირს რა და მაკოჩი უყიდით რა. აა, თქვენი მეუღლისა. მე დავიჯერე რომ მოპარულიაო და პატრულში ვაპირებდი დარეკვას უკვე. უკაცრავად? აუ, ჩემი. რაცა პირებდი?
აი ქალბატონო მაგარი კეთილი როჯა მეგონე და იმენა გამხიდა წამებში უცბად მაგარი ნაცხენილა შეძედა აი აღარ იყიდება ვაფშე გადი წადი ყიდულობ დაცო აღარ იყიდება ქალბატონო ვсё მაგარი გული მაგკინე ძმა იმენა წადი რა ერთი წუთი გეხვეწები ჩენი ნერვები არა მაგ როგორ ყველა მე ხალატოთ ბიჭო წადი აქედან ძმა მაგრამ არა უშავს რა რაც არ გთხოვ გაძლიერებსო ნათქვამია იმენა არა უშავს გეხვეწები არა უშავს არ ვიდა ბიჭო რა ყველა მე რატო მეკევი და წადი მაგარი გეუნები ეხა ვერ გავიგე ბიჭო თუ რა მაგარი სათუნოს აღკეთე ის იდგა საჭყლად რაღაცნაირად და დაგი მე რა ვიდა ბიჭო რო ბიჭო ხო და წადი ეგარი არ ვიცი ძმა იმენა ყველა იმენა რო არ შეუძლებთ რა მე ეს რა მე რა ვიცი რა მოათრიაც რა აუ ასე მაგარი რაღაცა კარჭა მას მანქანაში დებენ იმენა და მანქანა თუ მოგპარეს ეგრევე კავჩი ხვდები სად არის ვინ არის რა არის მაგარი გამოცადეგი ნივთია ძმა ეს GPS-ი მოიპარე შეყაო შენ ეს GPS-ი დაგვიჭერი აუ ვიცი მე რა ვიცი რა არის ბიჭო ეგრევე პირდაპირ დადი ბიჭო გადავალ ეს მამარა რა ხო წამოვიღე ძმა ჩემი აიღე ჩავდე დადი რა დადი რა ხა ვიღად ბიჭო იმენა ვინ არის რა ბრა ოცა ბავშვობის მაგაცია თორე იმინა იმინა დასაბრედია რა კარო ჩე ვასკა ეს ცები რო წამოვიღე ბაიტიდან 55 წელს ხალი დამხვდა რა და ეგრევე წამოვედი მე თუ დაგინახა და გიცნო მე არ ჩაგვიშვებს ბიჭო არა რა ჩაგვიშვებს მაო შინაურია ვიცაც მაო ეგე შინაურებს ჩაუშვიათ გეუნები დარწმუნებული ხარ ბიჭო გეუნების მაო შინაურია ცოლად მოიყვანე ცოლად მოიყვანე ძმა ვიღოსავდო ბიჭო ვასკა აი ჩემგან გოძიშვი თავს ხوار დავაჭერე ვასკა ძმა ძაღლები არიან თუ რა არის ბიჭო რა არა ბიჭო შენ რა ყოველ წუთში დარბი ხარ იქითაკით კაცი ყველაფერი პარიატკაშია ეზოში всё ყველაფერი იგზია რა всё კი ძმა ყველაფერი იგზია კაცი პროსტა ერთი 4 მანქანა დგას პოლიციის კავში და რაღაცა სპეცნაზი და რაღაცები მაგრამ ჩვენზე არაფერი ვიღაცა ყოველს რაღაცები მოუპარიათ კაროჩე და რაღაც სპეც ოპერაციას გეგმავენ რა მე რე ჩვენა ვართ შეხარო ჩვენ გამოვიდეთ ბიჭო რა გიდა თქვენ ბიჭო რა ყველაფერზე რა სანდარ პოლიცია გამოდის და ჩაგბარდი საიდან მიდიხარ ფანჯიდან წამოდი შეუპატრონებ წადი ძმაო ბაზარი არა ჩემ თავზე ავიღე ყველაფერს მამედაც მაგის არეშინია ძმაო ძაღლი პრო არ მოკტარაო ბაზარი არა ძმაო მოდი ბიჭო ვინები ხარ დამიწიე მოდი და ჩემ თავზე ავიღე ყველაფერს ძმაო მიიღე 10% ქეშბეკი ნებისმიერ გადახდაზე ლიდერ კანდიდატი